დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, სტუდიაში შემოგვერთდა ნოტარიუსთა პალატის თავმჯდომარე ქალბატონ ნინო ხოფერია. Მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Მე შევახსენებ და ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რა თემაზე ვისაუბრებთ გადაცემის მესამე ნაწილში. Ეს გახლავთ არასრულწლოვანების საკუთრება, მათი უფლებები და გეტყვი, თუ როგორ უნდა განკარგონ მათ თავიანთი საკუთრება და მინდა წარმოდგინა ჩვენი ტელევიზიის ტელეფონის ნომერი 2-300-778, შეგიძლიათ დარეკოთ და დაუსვათ ქალბატონ ნინოს შეკითხვა. Მე გავაჟღერებ ამ შეკითხვას და უცბად გიპასუხებთ. Ქალბატონ ნინო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Საინტერესოა პირველ რიგში, სანამ დავიწყებთ უშუალოდ საუბარს ამ საკითხებზე, განმარტოთ, როგორ შეიძლება იყოს ქონდეს არასრულწლოვანი საკუთრება, ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობითი თუ რა კუთხით? Დიდი მადლობა მოწვევისათვის. ასე ამონათქვენს ეთერში ოთის ძალიან აქტიურად არის ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმში მოქალაქეთა დაინტერესება და მე ძალიან მოხარული ვარ, თუ შემძლებ მცირე დროში გარკვეული კონსულტაციის გაცემას. არასრულწლოვანთა უფლებები ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ბოლო პერიოდში ხშირად არის ამ თემაზე საუბარი და საკითხი შეეხება, როგორც წესი, მათ ქონებრივ უფლებებს. Რამოდენიმეჯერ ეთერში, ზოგიერთი ტელევიზიის ეთერში გაჟღერდა კიდეც ეს თემა, როგორც არასრულწლოვანის უფლებების დაცვის საკითხი, რამდენად არის უზრუნველყოფილი ქართული კანონმდებლობით და ასე შემდეგ. ჯერ ზოგადად რომ განმარტოთ, რა თქმა უნდა, არასრულწლოვან შეიძლება ჰქონდეს საკუთრება და ეს საკუთრება მას შეიძლება ორი გზით მოიპოვოს: ერთი მემკვიდრეობით და მეორე ჩვეულებრივ ჩუქებით ან სხვაგვარი ფორმით. სხვაგვარი ფორმით ცოტა შეიძლება რთული იყოს, არასრულწლოვანი ქონებას ვერ შეიძლება ვინაიდან მას საკუთარი თანხები არ გააჩნია და შესაბამისად გარიგების დადების უფლებაფოსილება არ გააჩნია, მაგრამ სხვაგვარი ფორმით ქონების მიღება, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ შესაძლებელია. ეს არის მემკვიდრეობა, ჩუქება, გავიმეორებ აგრეთვე სხვა. ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი იმის შესახებ, როგორ მონაწილეობს არასრულწლოვანი გარიგებებში. ეს კითხვა ხშირად ისმება. არასრულწლოვანი სამართლებრივად არის ქმედუნარიანობა შეზღუდული პირი იმ თვალსაზრისით, რომ მას გარიგების დადების შეზღუდვა აქვს, გარიგების დადება აქვს შეზღუდული. არასრულწლოვანი მხოლოდ ორ შემთხვევაში იღებს შესაძლებლობას ქონების მიღებისა. მას ეწოდება არასრულწლოვანის ემანსიპაცია, როდესაც 16 წლის ასაკის პირი იქორწინებს ან შეუდგება საწარმოს მართვას. ასეთ შემთხვევაში ის უკვე სრულწლოვანი ხდება, ანუ სრული ქმედუნარიანობით აღჭურვილი პირი ხდება და შესაბამისად გარიგებებსაც დამოუკიდებლად დებს. ყველა სხვა შემთხვევაში არასრულწლოვანი გარიგებებში მონაწილეობს მხოლოდ მისი კანონიერი წარმომადგენლების მეშვეობით. კანონიერი წარმომადგენელი ეს არის, რა თქმა უნდა, დედა და მამა, ანუ მშობელი. აქ ერთი კითხვა მინდა კიდევ უპასუხოდ არ დავტოვო, რომელიც ასევე ძალიან ხშირად ისმება არასრულწლოვნებთან დაკავშირებით. ერთოდ ის, რომ რას ნიშნავს მშობელი? საკმარისია თუ არა ერთ-ერთი მშობელი იყოს წარმოდგენილი? ძალიან ხშირად კითხულობენ ხოლმე და მე მქონდა ეს კითხვა, თუმცა საინტერესოა. დიახ, ძალიან ხშირად ისმება ეს შეკითხვა: საკმარისია თუ არა მხოლოდ დედა მოვიდეს ან მხოლოდ მამა მოვიდეს? სამოქალაქო კოდექსში გვაქვს ასეთი ჩანაწერი: არასრულწლოვანი გარიგებაში მონაწილეობს მისი კანონიერი წარმომადგენლის მეშვეობით. ანუ ტერმინი თითქოს და მხოლობით რიცხვშია წარმოდგენილი, მაგრამ უზენაესი სასამართლოს დიდი პალატის გადაწყვეტილება არსებობს, რომელმაც განმარტა ეს ნორმა და ის სახელმძღვანელო არის უკვე ყველა შემდგომი ინსტანციის სასამართლოებისთვისაც და იმ პირებისთვისაც, ვინც იყენებენ ამ გარიგებებს, რომლებიც მონაწილეობენ რაიმე ფორმით, და განმარტება გულისხმობს, რომ წარმომადგენელი ამ შემთხვევაში არის მშობელი ორივე ერთად. ანუ გრამატიკული მხოლობითი რიცხვი სამართლებრივად ორივე მშობლის აუცილებელ მონაწილეობას გულისხმობს. ამიტომ, როდესაც არასრულწლოვანი დებს გარიგებას, ასეთ შემთხვევაში ორივე მშობლის მონაწილეობა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფილი. თუ გვაქვს გარდაცვალების შემთხვევა, თუ გვაქვს მაგალითად ოჯახი არის უკვე ოფიციალურად განკორწინებული. გარდაცვალების შემთხვევაში პრობლემა არ არის, გარდაცვალებით კანონიერი წარმომადგენლის უფლებამოსილება წყდება, ანუ ამ შემთხვევაში ბავშვს ყავს ერთი კანონიერი წარმომადგენელი. რაც შეეხება განქორწინებას, განქორწინების შემთხვევაში, თუ მშობლის უფლება არ აქვს ჩამორთმეული, მაშინ ის ისევ იტოვებს იმ უფლებებს, რაც მშობლის შვილთან დამოკიდებულებაში ისევ და ისევ სამოქალაქო კოდექსით არის უზრუნველყოფილი, ანუ როდესაც შესაძლებელია, როდესაც საჭიროა მისი ჩართულობა და სავალდებულოც არის. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ არასრულწლოვანი მაგალითად საზღვარს ვერ დატოვებს, თუ ორივე მშობლის თანხმობა არ იქნა, მიუხედავად იმისა, ეს მშობლები ერთად ცხოვრობენ თუ განქორწინებულნი არიან. თუ მხოლოდ მამობის დადგენა გვაქვს ბავშვის შემთხვევაში, ასეთი შემთხვევები ჩვენს პრაქტიკაში ხშირია, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ განქორწინება არ არის ის მიზეზი, რის გამოც შეიძლება მშობელს ჩამოვართვათ უფლება შვილთან დაკავშირებით. ამიტომ
ორივე მშობლის მონაწილეობა იქნება ამ შემთხვევაში საჭირო და სავალდებულო. Დიახ, რა უნდა გააკეთოს მოსართმა, რომელსაც თუნდაც ჩუქებით ერგო, თუნდაც მემკვიდრეობით ერგო რაიმე ქონება და შემდეგ უნდა რომ ეს ყველაფერი განკარგოს, მაგათაც გაყიდოს. И батоно, асет შემთხვევაში арасрулцовани, раткма унда, дамоукидеблад амас аракетებს, миснацлат ам уфлеба мовалеобებს იღებენ, ინაწილებენ და ახორციელებენ მშობლები, деда და мама. ხა კანონიერი წარმომადგენელი ხშირ შემთხვევაში იყოს შეიძლება იყოს არა ბიოლოგიური მშობელი, არამედ სხვა პირი, ვისაც მეურვეობა და მზრუნველობის უფლება მოსილება აქვს მინიჭებული ბავშვზე, თუ ეს სასამართლო გადაწყვეტილებით არის დადგენილი. სხვა შემთხვევაში, ყიდვის შემთხვევაშიც და გაყიდვის შემთხვევაშიც, ისევე როგორც მემკვიდრეობით მიღებული ქონების შესაბამისი ფორმით რეგისტრაციისათვის, საჭიროა რასაკვირველია ორივე კანონიერი წარმომადგენლის მონაწილეობა და სწორედ ისინი ახორციელებენ, როგორც ყიდვას, ასევე გაყიდვას, მემკვიდრეობით მიღებას და ასე შემდეგ. Ანუ მშობლები არიან მხარეები გარიგებისას ხელშეკრულების ხელმოწერის დროს. Კაპიტანინა, ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები და უნდა ვთქვათ, რომ ეს კულტურა ახლა იდგამ შეიძლება ითქვას ფეხს, რომ უფრო ხშირად მიხვიდე და არეგისტრირო, გააკეთო ეს ყველაფერი. Адრე იყო რომ მიტყოდა მაგალითად ადამიანი, რომ მე ამას ჩუქნი, შეიძლება სიტყვიერი შეთანხმება ყოფილიყო მხოლოდ და შემდეგ უკვე რაღაც გარკვეული პრობლემები აღმოჩნდებოდა. Ასეთ შემთხვევები დღესაც ხდება. მე რამდენიმე შემთხვევა მახსენდება, რომ უჩუქებიათ ბავშვის თუ თქვა რომ შენია, შემდეგ ის ადამიანი გარდაცვლა და რაღაც პრობლემები იქნება. აი რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, ვისაც აჩუქეს, თუმცა აღარ არსებობს ადამიანი გარდაიცვალა, ვინც მას აჩუქა. მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ არის არასრულწლოვანი თანამასთან ერთად. ქართულ რეალობაში და არამხოლოდ ქართულ რეალობაში ალბათ ხშირად არის ასეთი შემთხვევები, როდესაც სამოქალაქო ვალდებულებები პირებისათვის ცოტა არის უცხოცნება. თანდათან მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემა უკვე წასრიგდება იმდენად რამდენადაც ყველა ცდილობს რეგისტრირებული უფლებები ჰქონდეს, ანუ ის რომ мама პაპის დატოვებულია, ჩემია, ჩემი სახლიდან ვინ გამომაგდებს. ასე შემდეგ ეს შემთხვევები ძალიან სამწუხაროდ გვაქვს, მაგრამ საბედნიეროდ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ამ ადამიანის ამ კონკრეტული ქონების გასხვისების ან სხვაგვარი ფორმით განკარგვის საკითხი დგება, ყოველთვის უკვე მოქალაქე იწყებს ზრუნვას იმაზე, რომ რაიმე ფორმით დაირეგისტრიროს. გაჩუქე შენია, უკვე დღესდღეობით სიტყვაზე თითქმის იშვიათია შემთხვევა, როდესაც ასე თქვათ ენდობა ადამიანი ერთი მეორეს. თუ პირი გარდაიცვალა და სიცოცხლის განმავლობაში ვერ მოახერხა ამ თავისი დაპირების, ასე ვთქვათ, ქაღალდზე გადატანა გარიგების სახით, სამწუხაროდ ასეთ შემთხვევაში უფლებებიც არ წარმოიშვება. რაც შეეხება მემკვიდრეობას, ასე დროსაც ზეპირი ანდერძი არ არსებობს, ანდერძი არსებობს ან სანოტარო წესი დამოწმებული, ან შინაურული, როდესაც პირი სახში ჯერს. შინაურული ანდერძი ეს არის ის შემთხვევა, როდესაც მოქალაქე არ მიდის ნოტარიუსთან, სახში საკუთარი ხელით თვითონ წერს ანდერძს. მაგრამ იურიდიული ძალა აქვს თავისი. იურიდიული ძალა აქვს, მხოლოდ ერთ შემთხვევაში არ აქვს მას უპირატესობა, ეს არის ისეთი შემთხვევა, რომ თუ აღმოჩნდება ხელით დაწერილი ანდერძი, ანუ შინაურული ანდერძის შემთხვევაში არსებობს პარალელურ რეჟიმში ასევე სანოტარო წესი დამოწმებული ანდერძი, მაშინ რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ სანოტარო წესი დამოწმებული იმოქმედებს. და შინაურული ანდერძი მხედველობაში აღარ მიიღება. შინაურული ანდერძი არის ისეთი შემთხვევა, როდესაც მოქალაქე თქვათ ვერ ახერხებს სანოტარო ბიუროში მისვლას, მაგრამ მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს განმარტებული, რომ ასეთ შემთხვევაში ის ანდერძი იმოქმედებს, რომელიც დამოწმებულია. და კიდევ შინაურულ ანდერძს გააჩნია თავისი პროცედურები, ექსპერტიზა უნდა ჩატარდეს, ხელწერა დადგინდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ საერთოდ ყოველთვის ისევე როგორც ნებისმიერი ქონებრივი უფლებების რეგისტრაციისას, ასევე ანდერძის შემთხვევაში მოქალაქეს ყოველთვის ურჩევთ, მიმართონ სანტარო ბიუროებს და შესაბამისი ფორმით დაარეგისტრირონ თავიანთი უფლებები, შესაბამისი ფორმით გამოხატონ თავიანთი ნება. ანდერძი იქნება ეს თუ სხვაგვარი გარიგება. Да, хай сар შემოვიდა კალტონინა და მაინტერესებს არასრულწლოვანი ფლობს ქონებას, უნდა მისი განკარგვა, თუმცა ერთ-ერთი მშობელი არის როგორც ჩანს წინააღმდეგი. Რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში? სამწუხაროდ ასეთ შემთხვევაში ერთადერთი გზა რაც არსებობს, ეს არის სასამართლო. შეგვიძლია მიმართოთ სასამართლოს, თუმცა ძალიან რთული იქნება იმის დადგენა, რომ ამ ქონების განკარგვის შემთხვევაში თუ არასრულწლოვანის ინტერესების საზიანოდ ხდება მეორე მშობლის უარი, ასეთ შემთხვევაში შეიძლება სასამართლომ ეს გაითვალისწინო. წინააღმდეგ შემთხვევაში ორივე მშობელი თანაბრად უნდა იქნეს წარმოდგენილი და ორივეს ნება უნდა იქნეს გამოხატული ქონების განკარგვაზე. სწორედ ამიტომაც არის, რომ არასრულწლოვანი პირის უფლებები ცოტა არ იყოს იმდენად ზედმეტად ბჭყალებში, ამ შემთხვევაში სიტყვა ზედმეტად არის დაცული, ანუ ორივე მშობელი სწორედ ამიტომ გჭირდება. ცოტა შორის ერთს დავამატებ, ბარემ
Пирадис меба хома шекитва арис ту ара саджиро, родесац арасрулцлованис конебис ганкарго хтеба, меуреобиса да мзрунвелобис органоебис чартва. Мне гитхрат ро асет чемтхвас, асет чемтхваши меуреобиса да мзрунвелобис органоеби ар монацилеобен, мшобели арис швилис конебис ганкаргави. Та сва даматебити уплебамосилебеби რომ მან მიიღოს იგი ვთქვათ რაიმე გარკვეული ორგანოებიდან რასაკვირველი არ შეიძლება. ისევე როგორც ჩვენი პირადი საკუთარი ქონების განკარგვის დროს, ჩვენ ხმარს საჭიროებს სხვა პირის ნებართვას გარდა საკუთარი თავისა. Ти ხა კიდევ ერთს არ შემოვიდა დაუტოვეს უძრავი ქონება, ნათლია უბრალოდ გავიგე და ეს ნათლია ცხოვრობს საზოგადოებრივ და აი რა უნდა გააკეთოს იმისათვის ამ ადამიანმა რომ ამ მაგაზეთ განკარგვა მოხდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება ნათლიამ დაუტოვა შვილს, ნათლს დაუტოვა. ისე რომ არ იმყოფება საქართველოში. არ არის საქართველოში. ანუ არ არის გაფორმებული. თქვა და ის რაღაც უძრავი ქნუა ეს სახლი მაგას. ანუ სიტყვა რა დაჭუქა. აი რა უნდა გააკეთონ ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში არსებობს ერთი მარტივი გამოსავალი, რომელსაც ქვია მინდობილობის გაფორმება. თუ ვერ ახერხებს გამჩუქებელი საქართველოში ჩამოსვლას, იმისათვის რომ ხელშეკრულება დადოს, გააფორმოს და ხელი მოაწეროს, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მან მიმართოს ან იმ ქვეყანაში, სადაც იმყოფება ნოტარიუს, დაამოწმოს მინდობილობა, შემდგომ ლეგალიზება ან აპოსტილით დადასტურება მოახდინოს ამ დოკუმენტის და გამოგზავნოს საქართველოში. ან რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილი ძალიან მარტივი გზა ეს არის, რომელიც არის Skype-ით მინდობილობის ჩაწერა, ანუ ელექტრონული კომუნიკაციის ელექტრონული ფორმით. როდესაც ჩვენ ვიყევენ სპეციალურ პროგრამას, Skype-ის პროგრამას და მოსახლეობაში ძალიან ხშირად ასეთი ტერმინი დამკვიდრდა, Skype-ის მინდობილობას უწოდებენ მას. ამ დროს ეს არის სამართლებრივად ელექტრონული ტექნოლოგიების მეშვეობით შესრულებული სამტარო მოქმედება. როდესაც ეს პირი უკავშირდება საქართველოს ნოტარიუს, ხდება ამ ჩანაწერის გაკეთება და მის ნაცვლად ამ მთელს პროცედურებს შეასრულებს მისი მინდობილი პირი. ასე რომ ჩვენ შემთხვევაში შეუძლია არ წარმოადგენს არავითარ დისკომფორტს. შემდგომში ნოტარიუსი მიიღებს ამ მინდობილობას, შეადგენს გარიგებას, მოაწერინებს ხელს გარიგებაზე, მხარეებს თვითონ დაურეგისტრირებს, წარადგენს საჯარო რეესტრში ავტომატურად, ანუ სამტარო ბიუროდან გაუსვლელად შეგიძლიათ მთელი ეს პროცედურა თავიდან ბოლომდე შეასრულოთ და მიიღოთ. დიახ, აი კიდევ შემოვიდა ეს არის. დიახ. მოზერდი არის დაუბლებული, არ ყავს მშობლები და მეურვე არაკეთილ სიდისიერად ექცევა მის ქონებას, როგორც გვითხრეს. აი ზუსტად სიტყვასიტყვით მეორებ და რას ფიქრობ თქვენ ამაზე, როგორ დაშობა დაახმაროთ ამ ადამიანს? მინდა გითხრათ, რომ მეურვის მიერ მეურვის დანიშნა ხდება სასამართლოს მიერ. თუ ოფიციალურად მიმართავთ შესაბამის უწყებებს, ვინ შეიძლება იყოს დაინტერესებული პირი? ეს შეიძლება ვინც მიმართავს სასამართლოს, ეს შეიძლება ნებისმიერი პირი იყოს და მათ შორის რა თქმა უნდა მეურვებისა და მზრუნველობის ორგანო, რომელიც არასრულწოვანი სახელით მიმართავს სასამართლოს შესაბამისი დოკუმენტის გაფორმებისათვის, ანუ მეურვისა და მეურვის ამ მზრუნველის დანიშნისათვის. ასეთ შემთხვევაში უკვე სასამართლოს მეშვეობით მოხდება გადაწყვეტილების მიღება, ვინ შეიძლება იყოს ამ პირის მეურვე. თუ ასეთი მეურვე ოფიციალურად არსებობს, ესე იგი შესაბამისი გარკვეული პროცედურები გავლილია და მას შეუძლია არასრულწოვანის ქონება შესაბამისი ფორმით განკარგოს. მაგრამ არ შეიძლება მეურვე მოქმედებდეს არასრულწოვანის ინტერესების საზიანოდ. ასეთ შემთხვევაში რასაკვირველია, ისევ და ისევ შეგვიძლია სასამართლოს მიმართოთ და უფლებების დაცვა მოვითხოვოთ. კანტონ, საინტერესოა ჩვენ გას რამდენიმე თვის წინ ვისაუბროთ მედიაციის საკითხებზე და რამდენად აქტუალურია ახალგაზრდებში, არასრულწოვანებში აი ეს საკითხი მედიაცია და რამდენად ხშირად სარგებლობენ ამ სერვისით. მინდა გითხრათ, რომ არასრულწოვანები, არათუ არასრულწოვანები, სრულწოვანი პირების შემთხვევაშიც არ არის ხშირი მედიაციის, ასე ვთქვათ, პრაქტიკის რეალობაში დანერგვა. მოქალაქეები იწყებენ ეგრეთ წოდებულ მედიაციის პროცესს მაშინ, როდესაც მოდიან ნოტარიუსთან და იღებენ რჩევას. ამ რჩევის მიღების შემდეგ უკვე იწყება გარკვეული, ასე ვთქვათ, აქტის გაფორმება, მაგრამ როგორც წესი, ყველა ნოტარიუსი დღის განმავლობაში სწორედ მედიაციით არის დაკავებული, როდესაც სხვადასხვა მოდავე მხარეებს, სხვადასხვა პირებს გარკვეულ კონსულტირებას უწევს და შესაბამისად უბრალოდ ეს ყოველთვის არ სრულდება, იმით რომ შესაბამისი მედიაციის აქტი გაფორმდეს. არასრულწოვნები ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა დამოუკიდებლად ვერ მიმართავენ ნოტარიუსს, ისინი მთლიანად წარმომადგენლის მეშვეობით შეიძლება იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ შესაბამისად წარმომადგენელნი
არა მხოლოდ მედიაციის, არამედ ნებისმიერი სხვა გარიგების დროს. Როგორ ფიქრობთ, რა განაპირობებს იმას, რომ უფრო ნაკლებად ერთვებიან ადამიანები და როგორც ვიცით, ეს სასამართლოს გარეშე გადაწყვეტილებას ნიშნავს, სასამართლოში მისვლის გარეშე ხდება შეთანხმება ორივე მხარეს სასიკეთოდ და ამ ინფორმაციის ნაკლებობა არიციან ამ ადამიანებმა თუ რა პრობლემა აქვს ავტორი? ვიცით, ინფორმაციის ნაკლებობა შეიძლება არ იყოს მიზეზი, იმდენად რამდენადაც ძალიან ხშირად სხვადასხვა სატელევიზიო ეთერში, თქვათ პრესის საშუალებით საინფორმაციო ბუკლეტების გავრცელების გზით და ასე შემდეგ, ჩვენ ყოველთვის ვახერხებთ, რომ მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია ამგვარი დავის ალტერნატიული მორიგების გზების არსებობის შესახებ. მაგრამ მიმართ ნაკლებია, იმიტომ რომ მოქალაქე ფიქრობს ალბათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ სასამართლო შეუძლია ამ გადაწყვეტილების მიღება. ალბათ უფრო მეტი საინფორმაციო საშუალებებით უნდა შევეცადოთ, განმარტოთ, რომ თუ მიმართავთ ნოტარიუს, დაზოგავთ დროს, დაზოგავთ ხარჯებს, დაზოგავთ ადამიანურ რესურსს პირველ რიგში, რომელიც ყველაზე ძვირად ფასობს დღეს ჩვენს რეალობაში და შეიძლება ასეთ შემთხვევაში ძალიან მარტივად მიიღოთ და მოაგვაროთ დავა ისე, რომ თქვათ ეს რესურსები ნაკლებად იქნეს გამოყენებული. ამიტომ ალბათ მოქალაქებმა უნდა გადაწყვიტონ, რომ მიმართონ ალტერნატიულ გზას და არაერთჯერ მაინც და მაინც სადავო. თუ ერთმანეთში ვერ რიგდებიან, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ქრჩება სწორედ სასამართლო, რომელიც გადაწყვეტილების მიღების ორგანოა მოდავე მხარეებს შორის. ძალიან დიდი მადლობა, კაპიტანინო, საინტერესო საკითხებს შევახეთ, ბუნებრივი ამ თემას ვერ ამოვწურავთ და მე მინდა დასასრულს გთხოვოთ არასრულწლოვანების მიმართ გარკვეული რაღაც რჩევები თუ შეიძლება თქვენი კუთხით რას ურჩევდით, თუნდაც მშობლებს, თუნდაც არასრულწლოვანებს რა გააკეთონ იმისათვის, რომ უფრო მეტად იყვნენ აქტიურად ჩართული ამ პროცესებში? ნაკლებ პრობლემები ქონდა ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ხა მე როგორც ასე თქვა იურისტი, როგორც იურისტი ამ შემთხვევაში. როგორც იურისტი და ნოტარიუსი, რასაკვირველია, ვიქნები სუბიექტური და მათ ურჩევ, რომ მიმართონ სანოტარო ბიუროებს იმისათვის, რომ მათ არასრულწლოვანის უფლებები სრულად იქნეს დაცული და არა მხოლოდ არასრულწლოვანისა. აქ საუბარია არა იმაზე, რომ თქვა ვიღაცის უფლება სპეციალურად ვინმეს მიერ ილახება, ან შეგნებულად აკეთებს ვინმე ამას. შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ეს უცოდინრობითაც იყოს გამოწვეული. ამიტომ ყოველთვის ჯობია დავირეგისტრიროთ ჩვენი უფლებები, გავაფორმოთ შესაბამისად, მივიღოთ და მივმართოთ შესაბამის ორგანოებს და ყოველთვის ეს პროცედურა შევასრულოთ, რაც შეიძლება სამართლებრივად მარტივი ხელმისაწვდომი გზით. სწორედ ამისთვის არსებობს ჩვენი სისტემა და სწორედ ამისთვის არ ვართ მობილიზებული, რომ მოქალაქეებს რაც შეიძლება გაუმარტივოთ ის პროცედურები, რომელიც დადგენილია სხვადასხვა ასე ვთქვათ უფლებების რეგისტრაციისთვის. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ერთი ფანჯის პრინციპზე და სწორედ ამ პრინციპის გამოყენებით არის ის, რომ სერვისების გამარტივება ხდება. ანუ თქვენ აღარ გიწევთ სხვადასხვა უწყებებში, სხვადასხვა ორგანოებში, სხვადასხვა ცნობების მოგროვება. ერთ ადგილას შეგიძლიათ მიიღოთ მარტივად ინფორმაცია, მიიღოთ დოკუმენტი, დაარეგისტრიროთ და ასე ვთქვათ როგორც კმაყოფილი მოქალაქე დარჩეთ სერვისის მიღებით კმაყოფილი. ამიტომ კი ბატონო, რადგან ჩვენთან ხართ, ვისარგებლებ შემთხვევით და სამმალ გეგმებს გითხავთ, თუ გეგმავთ კიდევ რაიმე მომსახურების დამატებას ან თუნდაც სიახლეები ბოლო პერიოდში, რომელიც ჩვენი ეთერით არ თქმულაზე. მე სიმართლე გითხრათ, უბრალოდ არ მახსოვს თქვენი ეთერით როდის რა იყო, მაგრამ მედიაციაზე ვისაუბრეთ. ბოლო მედიაცია იყო, რომელიც დაინერგა. ახლა ამ ეტაპზე ჩვენ ისევ და ისევ ელექტრონული სერვისების გამარტივებაზე არის ძირითადი აქცენტი გაკეთებული. ნოტარიუსთა პალატის სტრატეგიულ გეგმაში ეს ერთ-ერთი მთავარი პუნქტია. ისევ და ისევ გამარტივება. გამარტივება მოქალაქისათვის სხვადასხვა სერვისის მიღებისა, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა მოხდეს სამართლებრივი დისკომფორტის ხარჯზე. მაგრამ გამარტივებაში იგულისხმება სწორედ იგივე, ვთქვათ, ელექტრონული ხელმოწერების დანერგვა, რომელზეც ძალიან აქტიურად მუშაობთ და გვინდა რომ ნოვატორები ვიყოთ ამ სფეროში, როდესაც ნოტარიუსები ელექტრონული ხელმოწერის დანერგვით დოკუმენტების ელექტრობრუნვა შემოვიღებთ, ანუ აღარ დაგვჭირდება ქაღალდის მატარებელი დოკუმენტის წარდგენა, გაგზავნა და ასე შემდეგ შესაბამის უწყებებში. ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი და იქნება რა თქმა უნდა იმ ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვა და პრაქტიკაში განვითარება, რომელიც დაწყებული გვაქვს. ელექტრონული ხელმოწერებისათვის ვარაუდობთ სადღაც მომავალი წლისათვის უფრო აქტიურად და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ინფორმაციით შევძლებთ, რომ თქვენც მოგაწოდოთ საკითხი,
რა ფორმით იქნება ეს წარმოდგენილი. Ამ ეტაპზე ამ მიმართულებით მუშაობთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ყავთ ჩვენ სტუმარი. მინდა გისურვოთ წარმატება და იმედი გვაქვს, რომ კიდევ სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია საწვით მაყურებელს, რომლებსაც მე ფიქრობ გამოიყენებენ მომავალში და უფრო მეტად დაფიქრდებიან და უფრო სასიკეთოდ გადაწყვეტენ თავიანთი ოჯახების სასიკეთოდ ამ ყველაფერს. გამშდაობით, კეთილი სურვილები ჩვენ გვაგზავნებთ. ჩუატღეს 25 მაისი საერთაშორისო მშვიდობის დღეა. გადაცემის მეოთხე ნაწილში ვისაუბრებთ მსოფლიო მშვიდობის ახალგაზრდული ჯგუფის შესახებ, რომელიც აერთიანებს 400-ზე მეტ ორგანიზაციას მსოფლიოს 88 ქვეყნიდან. ბუნებრივია, ამ ორგანიზაციებში არიან საქართველოს წარმომადგენლებიც. ცოტა ხანში ორგანიზაციის წევრები თავად გვეტყვიან, თუ რა საქმიანობენ და რას აკეთებენ. ასე რომ დაგაუდეთ.